აგროდაზღვევის პროგრამის ფარგლებში მარნეულის მუნიციპალიტეტში ამ დროის მონაცემებით 217 ჰექტარი სასოფლო სამეურნეო სავარგულია დაზღვეული. დაზღვეულთა შორის არიან როგორც მრავალწლიანი, ასევე ბოსტნეული და ერთწლიანი კულტურებიც. ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია საინფორმაციო საკონსულტაციო ცენტრის წარმომადგენელმა მოგვაწოდა. ეს ნამდვილად ისეთი დაზღვევის სისტემა არის, ეს მისაღებია აბსოლუტურად ყველა მეწარმისათვის და გლეხებისათვის. დაბალ პროცენტიანი. ეს გამოიხატება იმაში, რომ თითქმის 1 ჰექტარის ვაზის დაზღვევის შემთხვევაში საჭირო არის მხოლოდ 6-დან 7 ლარამდე 1 ჰექტარის დაზღვევა თანადაფინანსების შემთხვევაში. ეს დაზღვევა კარგად იმუშავა რაიონში. ჯუმბერ შუბითიძის განცხადებით, პროგრამის პირველი ეტაპის წარმატებულად განხორციელების შემდეგ მათ სამომავლო გეგმებიც აქვთ. კერძოდ კი დაიბეჭდა ახალი სადაზღვეო საინფორმაციო ხასიათის ბუკლეტები, სადაც გაწერილია დაზღვევის პროცენტი, დრო და დასაზღვევი კულტურის სახეობები. ჩვენ გეგმავთ მომავლისთვისაც დაზღვევის სისტემა იმუშაოს და მივიღეთ ინფორმაცია, რომ ამუშავდება. ასევე წარმოდგენილი არის აგროდაზღვევის ახალი ბროშურები, რომელიც დაურიგდება მთლიანად რაიონში ყველა საკრებულოებს და მიეწოდებათ მეწარმეებს და გლეხებს. შიგნით ნაჩვენებია, რა შემთხვევაში მოხდება დაზღვევა, რამდენი პროცენტით და განისაზღვრება დამზღვეველი და პროცენტული მისი შემადგენლობა ყველა კულტურაზე სათითაოდ სალწაკე. სააკეთოს თანადაფინანსება ხდება 6%-ის. ამას ემატება დამზღვევის თანადაფინანსება 0,5-დან 2%-მდე. სადაზღვო პრემიის ტარიფის ზედა ზღვარი არის 8%, ეს ნამდვილად მისაღებია. ასე ხდება შემდეგ პარკოსან კულტურაზე, ბოსტნეულ კულტურაზე, ბაღჩეულ კულტურაზე, ვაზი, ხეხილი, კენკროვანი კულტურებით. კენკროვანი კულტურაც კი დაზღვეს რაიონში თითქმის. ანარ სატიკოვი ერთ-ერთია მრავალ ფერმერ შორის, რომელმაც სადაზღვეო პროგრამით უკვე ისარგებლა. დამია გეორარხში მცხოვრებ ფერმერს აგროდაზღვევის პროგრამით ხახვის სხვადასხვა კულტურული ჯიშები აქვს დაზღვეული. როგორც ფერმერი აღნიშნავს, აგროდაზღვევა მოსავლის გაფუჭებასთან დაკავშირებული შიში გაუქრო და ყველა ფერმერს აღნიშნული სარგებლობისკენ მოუწოდებს. ძალიან კარგი პროექტია. 1 ჰექტარი 21000 ლარით დაზღვეს. იმ შემთხვევაში თუ კულტურული მცენარე გაფუჭდება, ზარალს აანაზღაურებენ. პროგრამა ძალიან კარგად მუშაობს. ფაქტიურად ფერმერებს მოსავლის გაფუჭების შიში აღარ გვაქვს. ძალიან მშვიდად ვაკეთებთ ჩვენს საქმეს. დაზღვევის გამო აღარაფრის გვეშინია. საინფორმაციო საკონსულტაციო ცენტრის წარმომადგენლის თქმით, ამ ეტაპზე აგროდაზღვევა ფერმერებს სეტყვის, ჭარბი ნალექის, ქარიშხლისა და საშემოდგომო ყინვის მიერ მიყენებულ ზარალს აუნაზღაურებს. ბარნეულის მუნიციპალიტეტში ინდივიდუალური მეწარმეების კომუნალური მომსახურეობა ნარჩენებთან დაკავშირებით იანვრიდან გამკაცრდება. აღნიშნული კი გამოიხატება სრულფასოვნად ამოქმედებით ადმინისტრაციული კანონის 156 პრიმა მუხლის, რომელიც ნარჩენების გადასახადის გადახდას დაავალდებულებს მეწარმეებს. პირველ ეტაპზე 500 ლარით, ხოლო მეორე ეტაპზე 5000 ლარით დაჯარიმდება ის მეწარმე, ვინც არ დადებს მარნეულის კომუნალურ მეურნეობასთან ხელშეკრულებას, ანუ არ გადაიხდის ნარჩენების გატანის საფასურს. ჩვენ აღნიშნულზე, როგორც მარნეულის ზედამხედველობის სამსახურის უფროს გოჩა მინდიაშვილს, ისე მარნეულის კომუნალური სამსახურის უფროს ლერი მუმლაძეს გავესაუბრეთ. 290 ხელშეკრულება გაფორმებული იურიდიულ პირებთან. დაახლოებით მთლიანობაში არის სადღაც 1000 იურიდიული, რომელ ორგანიზაციებს და რომელ ქუჩებსაც ემსახურებით, მაგრამ არ იხდიან მოსაკრებებს და აზდებენ ხელშეკრულებას. მე ვფიქრობ, რომ აუცილებელია საჯარიმო სანქციების განკაცება, რაც აუცილებლობას გახდის ყველა იურიდიული პირისათვის. ჩვენ რამოდენიმეჯერ ჩამოვიარეთ და ხელწერილების დაჟე ხელმოწერები აქვთ, რომ ანუ მივიდნენ კონტროლიორები და უარი გამოისტურეს, არაფხმებენ ხელშეკრულებას. სადღაც 80%, მაგრამ წლის ბოლოს ფიქრობ, რომ ალბათ დაფარავენ სუნთლია. ის პირები, იურდიული პირები, რომელსაც ხელშეკრულება არ აქვს დადებული შესაბამის სამსახურთან, არსებობს ადმინისტრაციულ კანონში 156 პრიმა მუხლია. და იქიდან გამომდინარე, ჩვენ პირველ რიგში მითითებებს მივცევთ ამ მოქალაქეებს. არ შესრულების შემდეგ დაჯერიმდებიან 500 ლარში, 500 ლარის ოდენობით. და გაგრძელდება ეს. და განმეორებით შემთხვევაში აუცილებლად 5000 ლარი აქვს.
Շինական սակմետա սամինիստրո սապատրոլո պոլիցիս դեպարտամենտի շինական սակմետա մինիստր Ալեկսանդրե Ջիկայիցիս ինիցիատիվի տացղեբուլ սակվել մոգվետո ակցիաս շեուերտա։ Սապատրոլո պոլիցիս թանամ շրոմլեպիսի գարիբի Մատ կվասալի էպիս ոջախ սա ոջախոտ էքնիկա, պերսոնալուրի կոմպյուտերի դա կոմպյուտերիս մագիտապ, լազմուրի տելևիզորի սարեցխի մանքանա, էլեկտրողումելի, սաց ոլի, սխոտասխաս ապացխովրեբոն նյութեպի, ասևե, տկ Սապատրուլը պոլիցիս թանամշրոմլեպի ասև է այդսույմն են զուգդիդիս ռայանշի սոպել ինգիրշի գիյորգի չխոպոլիաս խուտ շվիլի են ոջախս, Սամարդալ դամցոլեպ մա չխոպոլի էպիս մրավալ շվիլի են ոջախս, Սա Սապատրուլով պոլիցիաս, առասրուս կոնդա իմիս իլուզիարում, չեմ սոջախշի ասիթի վեպերթելը դուրատգրեմ ուլիդա պրավալի սխադասխա սախեղովիս սաչուկրեպի աղմոչի դեպոդան։ Սապատրուլով պոլիցիամ դի սաչուկար Մարդլա մողոլոդնելի սաչուկարի գաղգետա իմիտոմ հազար ուղավիտ ու ոցնեբաշի դիդիխանիարով արկոնի այսը դրաղացա ագվիղթնին ես կոմպյուտերի թավիսի ջախիս տեխնիկան նեպիսմերի դարգիս մոգիտանես դիդի մատլովա։ Սապատրուլու պոլիցիս դեպարտամենտի շեուր դաշինական սակվիտան մինիստրիս պատոնի Ալեկսանդրի Ջիկայիցիս ինիցիատիվից ամոցղեբուլ սակվել մոգմետու ակցիաս։ Չույն ու էստումրետ կալակ զուգդիչի կոմբինատիս դասախլիվաշիմ ծխորեպ կոբագվալիաս շույչույլիան դա ասև է զուգդիս ռայոն սոպել ինգրշիմ ծխորեպ գիյորգի չկոպոյիաս խուտշույլիան ոջախս։ Չույն մատ գադավեցիտ սա ոջախո տեկնիկա, սխադասխոս ախիսակոպա ծխորեպոն նիվտեպի, տկվիլի ուլի դա ասև է սակվեպի պրոդուկտեպի։ Շինական սակմետա սամինիստրո կանագրծոպս շինական սակմետա մինիստր Ալեկսանդրե Ջիկայիցիս ինիցիատիվի տացղեբուլ ոջախշի ձալադոպից ծինա աղմնեք պրծոլիս սոցիալու կամպանիաս, առա ձալադոպաս, աղնիշնուլի կամպանիիս պարկլեպշի Ձալադոպիս մսխորպս այն ձալադոպիս պակտիս մոծ մեզ 24-ի սադից գանմալ ուբաշի շեուծլի է դարեկոստը տախմարե բայիտ խոս, ուբնիս ինսպեկտորև ման մոգալակ էպս ասև է գանում արտեսրով, ոջախշի ձալադոպիս պրոբլեմիս դասած Համցավեպա մոգալակ էպս աղխսնեսրոմ, ծրուլեպեպիս թանախմատ ոջախշի ձալադոպա էրծլամդ է թավիսուպլեպիս աղկվատի տիշջեպա, խոլո ոջախշի ձալադոպիս մսխորպս կանոնի իցաս։ Շինական սակմետա սամինիստրոմ սխվասախամց Կամպանիիս միզանի է ոջախշի ձալադոպիս եսախեպ սազոգադոյպիս ծնոբիերեպիս ամաղլեպա, Կամպանիիս պարգլեպշի մոմզադա սոցիալուրիր գոլեպի, ռոմելթան միզանի է սազոգադոյպիս ադուս ինպորմածիիս միծ ոդեպա իմի շեսախեպրոմ, Սամեստոս թանամշումլեպի շեղթիտ մոգալակ էպս, ումնեպսած կադավեցի ծա ինպորմացիո բուկլետեպի, սատաց մի թիտեպուլի արիսը ծխելի խազիս նումրեպի, ումրեպիս մուշովս ոզտոց սատյան ռեջիմշի, ագրետո գավացանիտ Thank you.
საქართველოს მოსახლეობის დამოკიდებულება ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში ინტეგრაციასა და ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობაზე უარყოფითია. ამის შესახებ ევრაზიული ინსტიტუტის კვლევაშია ნათქვამი. გამოკითხულთა უმრავლესობა ნატოს სამხედრო ბაზების განთავსებასა და ქართული ჯარების ავღანეთის სამშვიდობო მისიაში მონაწილეობას უარყოფითად აფასებს და მიაჩნიათ, რომ იმ შემთხვევაში, თუ საქართველო ევროატლანტიკურ კურს განაგრძობს, ეს რუსეთთან ურთიერთობებზე უარყოფითად აისახება. კვლევა 2014 წლის 10-დან 17 ნოემბრამდე ჩატარდა. საქართველოს მასშტაბით შერჩევითი მეთოდით 1718 რესპონდენტი გამოიკითხა. ძირითადი იყო, რომ ნატოს სამხედრო ბაზების განთავსებას თუ დაეთანხმებით, ამაზე არის უარყოფითი პასუხი უმეტესობა. ამერიკა მეგობარია, მტერია თუ უბრალოდ სახელმწიფო, რომელიც თავის ინტერესებს ახორციელებს, ხმა უმეტესობამ აშკარად მისცა, რომ სახელმწიფო, რომელიც მხოლოდ თავის ინტერესებს ახორციელებს. შემდეგ, ნუ აი სამხედრო ოპერაციებში მონაწილეობა უარყოფითად საქართველოს ჯარების და აი და ერთი ნეიტრალური შეკითხვა, რომ აი რამდენად, როგორ აღიქვა, უმეტესობა ამბობს ნატო არის თავდაცვითი სამხედრო ალიანსი და არ ამბობს უმეტესობა, რომ ნატო არის აგრესიული სამხედრო ბლოკი.